არის მეგობრებო, მეგობრებო ყურადღება. Roman Gotseridze, Eka Kheheulidze, Maya Bitadze. Მოგესალმებით. Თუ დავაკვირდებით ქართული ოცნების 10-ზე მეტი გამომსვლელთან მხოლოდ ორ საკითხზე საუბრობენ. Ერთი ვაკის პარკში მომხდარი ტრაგედია და მეორე რეზოლუცია რომელსაც ხარი არ დაუჭირეს. Თავის მართლების მდგომარეობაში იმყოფება მთელი პარტია და ძალიან კარგად ხვდებიან რომ არ გამოსდით. ვინაიდან ორივე შემთხვევაში არიან დამნაშავეები. Ახლა დარჩენილია რამდენიმე გამოსვლა და ალბათ ისევ ამ რეზოლუციაზე იქნება საუბარი. Ვერაფერი ვერ გაგამართლებთ. Გაახარეთ რუსეთი. Ისტორიაში შეხვედით სამარცხინო ლაქით. Არავინ არ დაიწყებს დეტალების შეკრკედელაობას, როდესაც რეზოლუციის შედეგებს ვინმე შეისწავლის ან ისტორიკოსი ან დღესაც კი ვინმე რომელიც გარკვევას მოინდომებს თუ რატომ არ მიეცით ხმა, არავინ რაღაც თქვენი თავის მართლების სასაკუთრად მოსვენას არ დაიწყებს. Ერთი რამ ფაქტია, თქვენ მხარი არ დაუჭირეთ რეზოლუციას, სადაც დაგმობილია რუსეთი როგორც აგრესორი ქვეყანა, გამოცხადებულია ტერორისტულ სახელმწიფოდ და აღიარებულია ქვეყნად, რომელმაც ჩაიდინა ომის დანაშაული. Არასდროს იყავით თქვენ სოლიდარული უკრაინის მიმართ. Ამ პერიოდში ყოველთვის იყავით რუსეთის მხარეზე და დღესაც თქვენ დაამტკიცეთ ამ რეზოლუციისადმი არ მიერთებით. თქვენი მთავარი არგუმენტი არის ორი. Რატომ არის ნახსენები მიხეილ სააკაშვილი? თუმცა მერე ყოველი მეორე ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი რეზოლუციაში ნახსენები არის ფრჩხილებში. აი კიდევ კარგი, რომ ფრჩხილების გარეშე არ ახსენეს, თორე თლად დავიღუპებოდი თუ არა? Რა ლოგიკაა? ფრჩხილებში აი მაგალითად თუ ვიტყვით აი ასე, რომ ქართული ოცნების დეპუტაცია ფრჩხილებში თქვენი გვარები მოიქცა მოღალატურად. ეს არის მართლწერის ერთი ვერსია. ან მეორე, ქართული ოცნების დელეგაცია ევროსაბჭოში, ორი წერტილი და გვარები ფრჩხილების გარეშე. Არსებითად რაიმე იცვლება? არაფერი იცვლება. Და მეორე, რატომ 2008 წლის რეზოლუციას თურმე რატომ დაუჭირეთ მხარი? Იმიტომ დაუჭირეთ მხარი, რომ ვიცოდით არსებითის გარჩევა არა არსებითისაგან. Машин как იდგა რუსეთის ჯარი? Არავინ იცოდა ის ჯარი დაბრუნდებოდა უკან თუ შემოვიდოდა თბილისში და იმ რეზოლუციაში. ფაქტობრივად რუსეთი როგორც ოკუპანტი იყო გამოცხადებული და მთავარს დაუჭირეთ მხარი. Და შემდეგ დრომ აჩვენა, რომ ის ჩანაწერი, რომელიც არავის მოგწონს, ყოფილა არასწორი და ეს დაამტკიცა ყირიმის რუსეთის აგრესიამ, დონბასში რუსეთის აგრესიამ და დღეს საერთოდ უკრაინაში რუსეთის შეჭრამ. Თქვენ შეგიძლიათ პოლიტიკური განცხადება გაგეკეთებინათ და გეთქვათ, რომ უჭერთ მხარს ამ ისტორიულ რეზოლუციას, ოღონდ არ უჭერთ მხარს იმ ჩანაწერს და ეს შეიძლება და ყოფილიყო თქვენი პოლიტიკური ჟესტი, მაგრამ არა, თქვენ გააკეთეთ ეს შეგნებულად და გულში გიხარიათ, რომ რუსეთმა დაგიფასათ ეს და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილმა ეს თქვენ დაგიფასათ. Ვინაიდან ბიძინა ივანიშვილის შექმნილი არის ეს მეორე განყოფილება, რომელიც თქვენთან ერთად არის და მთელი ეს რეზოლუციები, რაც ანტიამერიკული და ანტიდასავლური, ამ სულისკვეთების მატარებელი იყო. ამიტომ ისტორიას ამახსოვრდება ფაქტები. Თქვენ იცით 2010 წელს ვინ გახდა? აი ფეხბურთია, ახლა მოდაში ყარაცხელია მაგარი ბიჭია და ყველა ფეხბურთზე საუბრობდა თქვენს. 2010 წელს ვინ მოიგო ჩემპიონთა ლიგა? არ ვიცით. ჩაიხედავთ იმაში ვიკიპედიაში და მოიგო ინტერმა მაურინიოს ასე ვთქვათ თამადობით. მაგრამ იცით, რომ 90 წუთი უტევდა ბავარია და ერთი კონცეტევა იყო და შემდეგ მოიგო ინტერმა. ვინ რამდენი კუთხური მოაწოდა არავის არ ახსოვს. ახსოვს სამართლიანი გამარჯვების ფაქტი ინტერისა. რა ილუღლუღეთ თქვენ? არავის არ ემახსოვრება. ემახსოვრება ერთი რამ, რომ მოიგეცით მოღალატურად. აი ეს არის შედეგი და ვერ გაიმართებთ აქ თავს. ალბათ ეკა ხერხეულიძე, მაია ბითაძე, ჰერმან საბო.